შენ თუ კონტენტს ქმნიდი და არანაირი რეზულტატი თუ გაყიდვები არ ჩანდა, იცოდე რომ არსებობს კონტენტის ხუთი ტიპი, რომელიც აუცილებლად უნდა პოსტო. თუ გინდა ბიზნესი გაიზარდოს და მეტი შემოსავალი გქონდეს. უმეტესობა მხოლოდ ერთ ან ორ ტიპზე კონცენტრირდება. მაგრამ თუ ყველა ხუთ ტიპს გამოიყენებ, ბოლოს და ბოლოს მიიღებ იმ შედეგს, რასაც ელოდი. ეს ყველაფერი ეფუძნება მარკეტინგულ კონცეფციას, რომელსაც ევგენი შვარცის შეგნების ხუთი დონე ჰქვია. შენი აუდიტორია შეიძლება ამ დონიდან ნებისმიერ ეტაპზე იმყოფებოდეს. პირველი არაცნობიერი, როცა საერთოდ არ იცის და ვერ ხვდება პრობლემას. მეორე პრობლემაზე ინფორმირებული, როცა ხვდება, რომ რაღაც არ არის რიგზე და შესაბამისი პროდუქტი ან სერვისი სჭირდება. მესამე გადაწყვეტილებაზე ცნობიერი, როცა იცის პრობლემა რა არის, სერვისი რა სჭირდება და ეხლა ეძებს იმ ბრენდს, რომელსაც უნდა დაუკავშირდეს, რომელიც ინტერნეტში ყველაზე მეტად გამოირჩევა. მეოთხე პროდუქტზე ინფორმირებული, როცა ხედავს კონკრეტულ შეთავაზებას და ბოლოს მზად არის ყიდვისთვის. შენ კი მხოლოდ შენი პროდუქტის შესახებ ლაპარაკობ. თითქოს ყველა უკვე მზადაა იყიდოს. ამის ნაცვლად უნდა შექმნა კონტენტი, რომელიც აუდიტორიას თითოეულ ეტაპზე თანმიმდევრულად გადაატარებს. და თუ ამ ყველაფრისთვის დრო არ გაქვს ან კომპეტენტური ადამიანი გჭირდება, დამიკავშირდე.